მოკლედ მაინც შეგელი ეთხოვდეთ აი რაღაც ესე არ მინდოდა დამეტოვებინეთ იმიტომ რომ მე ზოგი შეიძლება ვერ ნახულობს ამ ტესტების პასუხებამდე ვერ ითმენს და გადავწყვიტე რომ მაინც რაღაც მოასწრებ ახლა გავცეთ პასუხი მოდი მე შევალ ტესტებში და 1-2 ტესტი იქნება მოვასწრო თუ არ დანარჩეს მე ვეცდები პასუხები დაგიწეროთ არ ეწყინოთ იმათ ვისაც ტესტებს ვერ მოასწრებ პასუხებს ვეცდები რომ დაგიწეროთ და ნუ მოდი მოგეთ გავხსნათ ახლა ჩვენ ეს ტესტები მოდი გავხსნათ ტესტები რომლებიც გამოქვეყნდა ქართულში ხა ვერ დაგეხმარებით ისტორია გვინდა ჩვენ ისტორიის პირველი ვარიანტით დავიწყოთ და ვნახოთ და ვნახოთ რა ხდება ესეც ასე პირველი შეკითხვა რას გულისხმობდა აქ არის სწორი პასუხი მოდი ნომრებით ვიტყვი პირველი მეორე მესამე ანუ აქ არის სწორი პასუხი მესამე რა იყო კანის ბრძოლის შედეგი აქ სწორი პასუხი არის მეოთხე რამ გადააწყვეტინეთ სათანადო კესის კვლელობა მესამეში აქ სწორი პასუხი გახლავთ მესამე ან გ მეოთხე სწორი პასუხი გახლავთ მეოთხე აქაც ერთჯერით რაღაცა კამერია რა იყო კანის ბრძოლის შედეგი, ხო? მეორე ეს იყო. так. ეს გამორთოთ. კანის ბრძოლის შედეგი სწორი პასუხი გახლავთ მეოთხე D. მესამეში რამ გადააწყვეტინა სენატოთა ნაწილის კეისი, რამ გადააწყვეტინა სენატოთა ნაწილის კეისის კვლელობა. აქ გახლავთ სწორი პასუხი რესპუბლიკური მმართველობის ფაქტობრივმა უგულებელყოფამ. ახლა დაჯდე ისიც. და მოდი იმას შევაერთებ რომ არ გამოგვერთოს კომპიუტერი ახაც გამორთულია თუ რა ხთ აჰა ვсё კი ბატონო მეოთხე ხო რომელი ფაქტი არ უკვე ფაქტობას მოღვაწეობას აქ არის სწორი პასუხი D მეოთხე სახელმწიფოს გადაწყვეტილებას დაყოფა მეხუთე რა მნიშვნელობა მოختارებით ნახევარ კონსოლზე მიშტე საუკუნეში ნუ აქ რა თქმა უნდა სწორი პასუხი გახლავთ გ ჩაისახა ახალი მსოფლიო მეექვსე მის მოღვაწეობას უკვე საუკუნეში შექმნა ეს არის პაპის ოლქის შექმნა რა თქმა უნდა ბ მესამე პასუხი მეორე პასუხი ბ არის სწორი პასუხი მერე მეშვიდე რომელი შეიძლება ანსაზგანთ მოს დაკავშირებით აა აქ სწორი პასუხი გახლავთ პირველი ა დავთქვენში და ქართლის მართლაც ბაგრატიანის შემოვატრიალებ ამას ჯობს მე მგონი ისე უფრო ჩანს კი ბატონო მერვე რაზე შეიძლება ცის ფაქტი მისამის საწყის საქართველოს აქტიურ ვითარში ტრაპიზონის იმპერიის დაარსებაში აქ გახლავთ სწორი პასუხი პირველი ა ბიზანტიის დასუსტებაზე რა პირობას თეზმის დადებული ზავი პირველი გიორგი მეშვიდე თემურლენგის ასეულს ა ანუ აქაც პირველი გახლავთ რა მისი ჩამდრო მის პაპის წარმოდგენა საქართველოსში რა თქმა უნდა პირველი ახლა მე რა თქმა უნდა ვერ გეტყვით დრო არ ამაქვს რომ რატომ არ არის ხების წორი ასე საფუძვლიანად არ გეტყვით თავარი და თქვენ მაინც გაინტერესებთ პასუხები და მოდი ისე გავყვეთ პასუხებს მე-11 რომელი ძელობა მართებული დიდი გეოგრაფიული ეპოქის დაკავშირებით ეს არის მე-4 დ რა სიტუაციამდე საფრანგეთის მეფე ანრი მე-5 თხოვის მიერ გამოცემულ ნანტის ედიქტი კი ბატონო ბ მეორე რა მიუთითებს მე-13 საქართველოს კულტურულ აღმავლობაზე მე-13-ში სწორი გასწოხი გახლავთ სტაბის დაარსება მეორე საქართველოს ანუ რა თქმა უნდა ბ მეორე 1828 წელს კი ბატონო მაგრამ ისმეთ განხორციელ ტერიტორიის დაქტიხებს დაწყებს ეს ანუ რა თქმა უნდა ავსტრია-უნგრეთის დაქტის მეგვიდეს ერთ-ერთი ფერდინანდის მიმართ ა ანუ პირველია სწორი გასწოხი
შემდეგ არის ქრონოლოგიის დალაგება, ალბათ ხო, კი ბატონო. ასე ვიცი, ამ ფონდზე რაღაცა, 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 ეს უნდა დაგელაგებინათ 3-1-2. კი ბატონო, მონღოლთა ლაშქრთან დაკავშირებული მოვლენები, ეს უნდა დაგელაგებინათ 2-3-1. მერე პირველ მსოფლიოში 3-1-2. ეხლა სქემა ხო, აჰა, გასაგები, ეს არის ალყა ვენაზე. ჯარის ნაწილები, ჯარის უკან გასაგები. კი ბატონო, პირველი შეკითხვა, რომელი ქალაქის აღებას ცდილობდნენ ოსმალები და რა თქმა უნდა ვენის, ახლა ამას რა უნდა, ქალაქის რომელი მხარეს მიაჩნია ყარა მუსტაფამ ყველაზე სუსტად? დასავლეთი, აი აქეთ ჩანს, ნახეთ, ეს არის დასავლეთი მხარე. კი ბატონო, სულად ახლა რამოქმედ ყარნოზე ფაშან ქალაქს დასახლდნენ წამოსული ლაშქრის გამოჩენის შემდეგ. სრულად აღწერეთ, ხო, ფაშამ ეს წერია აქ, ვიპოვოთ ლაშქრის ერთი ნაწილს, ალყის გაგრძელება უბრძანა, ხოლო მეორესთან ერთად მოწინააღმდეგეს შეუტია. ორ ლაშქარს შორის ბრძოლა გაჩა, ეგ მოიმოქმედა მოკლედ, რას გითხარით, ეს უნდა დაგეწერათ. დაასახეთ კონკრეტულად გამოიხადა პოლონურ გერმანული კავალერიის წარმატება, ნუ ვენა გადაარჩინეს რა. კი ბატონო, ისე უნდა დაგეწერათ. კარგი, ეხლა ეს ცენტრისა წერწერით მასწავლებელთა დაწესებულებები, შუაში მასწავლებელთა თავისუფლება, შუა ცენტრის ემანციპაცია, შუაში მარჯვნე ტრადიცია. შეკითხვა, ესე იგი, მორქულიანი ყოფილა თან. ესე იხება, რა თქმა უნდა, აშშ-ში, ამერიკის შეერთებულ შტატებში განვითარებულ მოვლენას, არ გეუბნები არ ასახებაო და მოდი ჩვენ ნუ სამოქალაქო კომისია ხება, რა თქმა უნდა, და ინფორმაცია, რუკაზე არსებული ინფორმაცია არის წარწერები, ასე ჩვენ ხედავთ, მათ შორის განსაკუთრებით საყურადღებო არის კონდე ემანსიპაცია, ბორკილებით ხელში როგ შეიძლება დაგეტერათ, რომელსაც იტყვით, წორი იქნებოდა. ესე იგი, რა სახელით ცნობილი ის წამ მოვლენა, საკუთ ხო, აი აგერ ყოფილი რა სახელით არის ცნობილიო და რა თქმა უნდა საკუთ სამოქალაქო ომი და ეს ჩანს, ესე იგი, სწორედ აი ამ წარწერებით, რაც მივთქვი. პრინციპში ალბათ პირველში შეგვიძლია დაგვეწერა უფრო დროშები, ანუ სად ხდებაო, მაგისთვის დროშა უფრო მართებულია, დროშები არის სამხრეთის დროშა, დროშებს დავწერთ მან და აქ და სამხრეთის დროშა და ჩრდილოეთის დროშა, იქიდან დაწერთ წარწერებს. კარგი, რუკა, რომელი საუკეთესო პასახული რუკაზე? სად არის გასაცლებელი ჩანს? Ну, რა თქმა უნდა, მე-13 საუკუნის ვითარებები არის ასახული რუკაზე. კი ბატონო, მე რაღაც საცნობი რუკაზე თილის აღნიშნული ლაშქრობა რა კონკრეტული სახელწოდებითაა რუკაზე თილის აღნიშნული ლაშქრობა? ჯვაროსნული ლაშქრობა, რა თქმა უნდა, მე-4 ჯვაროსნული ლაშქრობა. როგორც მხედავთ, ეს ბანკის სახელწოდება სახელმწიფო, რომელსაც არ შეხვდით თილის აღნიშნული ლაშქრობა, რა თქმა უნდა, ესენი იყვნენ სერბეთი, ბულგარეთი. რუკის რომელი კონკურენციის მიხედვით შეიძლება დაამხრო საქართველოს სამშვიდობო შედეგთან სამხური მიწებით? ანისი არის აგერ და ანისი და ინფორმაცია სულ ერთფერშია საქართველოს და ანისი. მერე რუკის მიხედვით ეს იყო 21-4, ხო, 21-5 რუკის მიხედვით, რომელი საქართველოს შედიოდა ქალაქი იერუსალიმი? რა თქმა უნდა, ეს იყო ედესა, ედესის სამეფოს შემადგენლობაში იქნებოდა ალბათ ამ დროს, რა ვიცი, და ნახოთ. კი, აი ეს არის ედესა და ედესის სამეფოს შემადგენლობაში შედიოდა. კი ბატონო, რუკის მიხედვით რახან გეუბნებიან, თორე ისე რა თქმა უნდა ესე იყო.
ზუკის ძმების ამ დაჯენ როგორც ეს დაშენ ლაშქრობა წინ რომ იქ ქალაქი იყოს 21-6 არის ეს ბატონო ჩემო და რა თქმა უნდა ეს არის ვენეცია და ზადარი უნდა დაგეწერათ რომ ეს ახალშობილს გამართ როგორც ახალშობილს ძოდა რა სახელითა ის ცნობილი ესე იგი ეს არის საქართველოსა და რუმის სასულთნოს შორის და ცნობილი ბასენის ბრძოლის სახელით დასახელ როგორც ახალშობილს სახელმწიფო მდებარე სახელმწიფო რომელიც შექმნილი დაშვების შედეგად ნუ ახლა დაგესახელებიათ ესე იგი იერუსალიმი ტრიპოლი ედესა ანტიოქია კარგი გავაგრძელოთ ახლა ეს ჩვენ აი ეს 22 და 23 მე ხო ამას თქვენ უნდა ხო ამას მზაპასუხები ვერ გეტყვით ვერ იმიტომ რომ აზრი არ აქვს ახლა იქ როგორ შეგაფასებთ აქ ისე რა ქვია ნუ და თქვენ გადაწყვეტეთ მიიმატეთ თუ არა ქულებს 24 ვერიფიკაცია საერთო ისტორიკურს 100% და სახელმწიფო ზედ მნიშვნელოვანი შედეგი. ნუ რა თქმა უნდა ეს იყო ბარბასული სახელმწიფოების შექმნა. შეაფასდნენ შემდგომ სოციალისტებს დაუცილებლად მიიღო თაგვენ საუთიმზე ევროპულ სახელმწიფოებს დაედო საფუძველი, იმიტომ რომ ვიცით ბარბაროსებმა შემდეგ სახელმწიფოები შექმნეს. დოკუმენტი გამოვიდა თამამის ბედა სიმონ მეფე რომ თქვენ ასწორებთ კარტინს მე რამდენადაც ეს დოკუმენტი მაინც ასე თუ ისე მახსოვს ქართლის ცხოვრებიდან წაკითხული მოდი ახლა არ წავი კითხავ თუ სადმე შევყვონდი უბრალოდ შევასწორებ და ნახავ იმას რომ კითხვის გადავა პირდაპირ რო არ დავკარგო რას უწოდებთ სახელმწიფო მართლის წყობაში ახსენებ ახლა ბუნებრივია ახლა ეს იყო შაჰი ირანის შაჰი ირანს 25-2 თქვენ ერთ მოსწურვებს რაღაც რატომ ნიშნავდა მათ მიერ შვილის და ცოლის გაწირვას იმიტომ რომ მათ მოკლავდნენ ირანის შაჰი მათ მოკლავდა აჯანყების შემთხვევაში რახან ასს გეკითხებია წყაროს შესაძლებელი ის რატომ დაადგინეს გაგზავნოთ ქაიხოსრო მუხრან ბატონი ხო გასაგებია აქ უნდა დაგვეწერა მეფის მორჩილება არ უნდათ და უნდათ გიორგის დამორჩილებოდნენ და იმით დაადგინეს. ასე უნდა გეწერათ. რომელი სახელმწიფოები იგულისხმებიან წყაროში ნახსენი ურუმებში? ხლა ურუმები საერთოდ რა შეგხვდათ და რატომ გეცოდოთ მე ვერ გეტყვით ხლა, მაგრამ რა თქმა უნდა ესენი არიან საქართველოს ტერიტორიაზე ცხოვრები თურქულ ენოვანი ბერძნები. რატომ იყოფდეს შემოწმე მანჩარმა რატომ იყოფდეს შემოწმე მანჩარმა თქვენი აზრით ნუ ახახ ნებისმიერი აზრი ამაზე საპასუხოდ თქო მე გეტყვით მაგრამ ნუ შეგვიძლია თქვა ერთ-ერთი აზრად დავასახელოთ ის რომ ხონთქართან იყო გაბუტული ასე რომ თქვა ხონთქარს განუდგა რასაც იმ პოლიტიკურ ერთობს მანჩარის წინაპრებს სამცხე საათაბაგო დაასახელოს ეს ფაქტორი მის უნდა შეზრობის თავისუფლად იღებდნენ ეს ფაქტორი წინაამდე გზოვაში უშუალოდ იღებდნენ წყლის ბერსა წინაამდე ბრძოლას ზურაბ ერისთავი ხო აი შუბში იყო დაჭრილი თოფი ჰქონდა მოხვედრილი აი ეს ჩანდა იქ ტექსტში ის მომდა გეწეროთ თქვენი რატომ ზანაყენო ორის მოკლედ თანაც ღალატით იმიტომ რომ ბოლომდე არემდებოდა წყაროში თან ღალატით იმიტომ რომ ბოლომდე არემდებოდა თან სხვანაირად ეხა პირდაპირ ვერ გასწინდა ბრძანებას რომ შეიძლება მისი მომხრეები მერე განდგომოდნენ. წყაროს მიხედვით რა კონკრეტული დავალებით გამოსცენ ყანო თავდაპირველი ჯარი საქართველოში 25-9. ნუ იქ გვეწერა ჩვენ რომ კახელები უნდა დაეხოცათ. ქართლ ესე იგი ასე ეწერა რა ქართლელები აიყარათ და გაეგზავნათ აქედან ყაენთან ასე უნდა გეწერათ. ნახეთ რა მოსახსენები ვინ იყო ყველაზე გავლენიანი პირი ქართში და წყაროს მიხედვით ნუ რა თქმა უნდა გიორგი სააკაძე იყო ახლა გავლენიანი პირი. და აქ იყო ესეთი წინადადებაც, მე შეიძლება არ მახსოვს და ამიტომ ნახავ. სიტყვა სიტყვით, აი, არის, იმიტომ რომ თავს დებდნენ მოროს და ყმები თემონებოდნენ. ამიტომ აქედან ჩანს გიორგი სააკაძე რო იყო. აა
წავიდა. მე 25-12. სხვადასხვა შემთხვევაში საფუძვლის დასახელ ორი მიზეზი, რამაც განაპირობა ქართველთა მარცხი მტერთან ბრძოლაში. Ну, რა თქმა უნდა, ერთი მიზეზი ეს იყო, რომ ცოტა ხალხი იყო აქ ბოლოსკენ, ესე ეწერა. Და მე ეგონათო, რომ თეიმურაზი მოკლესო. Аман განაპირობა. Ეს იყო თქვენი პირველი ტესტი. მეორესაც გაგიკეთებთ და დანარჩენებს მე მოვიცლი. Ან ისე დაგიწერთ ნახავ, რა ვიცი ხომ იარცალია სამწუხაროდ, მაგრამ თან მინდა რომ რა თქმა უნდა რა დამიშავეს იმათ, ვინც მეორე ვარიანტი, მესამე ვარიანტი და მეოთხე გააკეთა, ხო? კი ბატონო, დავიწყეთ. აქ არის სწორი პასუხი. მეოთხე. აქ მეოთხე. აქ მესამე რელიგიური. აქ საუცნაური შეკითხვა კაცო. ცოტა რთული ტესტი ჩანს ალბათ. Ну, ეს არის ესე იგი მეოთხე, მეოთხეში მეოთხეა. Რაღაც უცნაური დასმის შეკითხვაც მსგავსებს შეცახებ, რომელიც ჯელობაა მართებული. Акაც, ну, მაგრამ შეიქმნა უმაინთა სახელიფო. კი, ეს ა პირველი. Ну, რა არის მართებული? Б მეორე. Ровно на 70-90-ის დაწყებაში. Мешудеში Б. Ронжило мартебულიო ბაზე მართებული არისო, ხო? კი. მეხუთეში, მერვეში. Г. რამდენიც ის შემდგომ ის სახელმწიფოს მეცხრეში არის. მეორე. რა თქმა უნდა, ა პირველი. მე-11. ა მე-12. დ მე-13. მეორე ბ. მოიცა? ხო, ბ. არა, ერთ-ერთი. არა. გ მესამე ხარკის გადახდა. მე-14 ყირიმის ომი. ზეთ მყარში დასმის ყირიმში დაგამდი და მე დ. მე-15 რა იყოს უცეთეთი მიზეზი, რა თქმა უნდა. ა. ეხლა ქრონოლოგიური დალაგება, ხამურებს ნაუზის ნაშრომები, ეს უნდა დაგელაგებინათ. 1 2 3. მე კი ბატონო. 1 2 3 ისინი დაგელაგებიათ. მე 3 1 2 ეს ძალიან ადვილია. 3 2 1. კარგი, ეს ახლა რა აჯანდება? აჰა, ნიკოპოლზე ალყა და ასე შემდეგ. მთელი ამბები და ნიკოპოლის აღება შეცდილობდნენ. კარგი, ვეცდები. გავიხსენო მხოლოდ სქემით. რა თქმა უნდა, ცდილობენ. ესე იგი. რომელი კალექსერებს ცდილობენ, ხო? რა თქმა უნდა, ცდილობენ ნიკოპოლის აღებას. მერე რა მოიგმენთ საბოლოოდ ევროპელებმა ოსმალთა შეჭრის შემდეგ? დინარზე? ნაი, ძედე. როგორ წერია? საბოლოოდ ოსმალთა შეჭრის გამოჩენის შემდეგო, ხო? საბოლოოდ და აქ წერია, რომ შეტევაზე გადავიდნენ. საბოლოოდ საბოლოოდ ფრანგები შეტევაზე გადავიდნენ. ესე იგი, ეგ უნდა დაგეწერათ. სლელობისას რა მოინდომეს მათ ტრანს ლახებმა და ტრანსინალებმა ბრძოლის სლელობისას, აი ესეც წერია აქ.
გარკვევით ესე იგი ფლანგებზე განლაგდნენ ისინი დაგეწერათ თავის ეს ლიდრის ნიმა დუნაისაკენ რა თქმა უნდა თავი უშველიდნენ აქედან წყალში უნდა გადახტარიყონ და უშველიდნენ თავს კარგი ესეც ჩავყოლით შემდეგ მოდის ეს რაღაცა ფული რასაც პრეზიდენტის არის ფულის ნიშანი ფულის ერთეული საქართველოს რა თქმა უნდა აწერია ბონი ანუ ფულის ერთეული სახელი რა ეწოდება საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკა და ის მას ასაბუთებს ის 1918 წლები აწერია თარიღები და ამდროულად აქ შუაში გერბია თარიღები და გერბი ასე უპასუხებთ ამას ეხლა რუკა რომელი საუკუნეების ვითარება ასახული მეთხუთმეტე საუკუნეების არის ხო ესა კი მეთხუთმეტე საუკუნეების როგორც იმის სახელწოდებას მაგალითად ჩავის ზღვის პირეთში ტრაპიზონი ავტოდაპყრობილი იგივე შეხედეთ რომელი ქალაქსაძლო დასრულდება გამარჯვებით ეს არის ბელგრადი ბელგრადთან ბრძოლა მერე რომელი პოლიტიკური ერთეული დაიღუპა ყველაზე ბოლოს ხო სიწერია რომელი პოლიტიკური დაიღუპა ყველაზე ბოლოს ეს არის ბოსნია ყველაზე ბოლოს არის დაპყრობილი ამ ბლოკის მიხედვით როგორც რომელიც სახელმწიფოა შავი ზღვის პირეთში ყირიმის სახანო აი ეს ზემოთ ზემოთ მოხდა ეს ბრძოლა ну აქ როგორც აწერია ეს არის ჯეჰანშაჰთან გამართული ბრძოლა და მოხდა 1958-59 წელს შემოსეული საქართველოში ან 1940 წელსაც იყო პრინციპი არა ბრძოლა ბრძოლა აქ არის მოხდა ანუ 1954 წელს რუკის მიხედვით ჯეჰანშაჰი 1954 წელს დაგეწერეთ მერე რუკის მიხედვით ის სახელმწიფო ეწყება დაშრები ოსმალთა წინააღმდეგ რომელიც სახელმწიფოებიდან თან და საერთოდ კონდო უნგრეთი და ვლახეთი მერე რუკის მიხედვით რომელი ქალაქებს აღებას ცადეს ოსმალებმა მხოლოდ ზღვიდან თუმცა უშედეგოდ ესე იგი ესენი არიან აი მონკასტრო და კაფა კაფა ესენი დაგეწერეთ დამთავრდა რუკა აქეთ დამთავრებულა მერე ეს დისკუსიები და რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ გეუბნებით რომ არ მომწმებ 24 სახელმწიფო შეიქმნა და სამწუხაროდ ეს მნიშვნელოვანი შედეგები ის იყო მერე სახელმწიფო შექმნა უკვე მონღოლთა 24-ი მონღოლთა დიდი იმპერია ჩამოყალიბდა რომელმაც კონტინენტის მეოთხე დამდე დაიკავა და ორი სოფლისთვის აცილებლად ესე იგი სოფლისთვის ეს იყო დაპყრობების მომტანი და ახალი პოლიტიკური სახელმწიფოების ესე თქვა საფუძველი ახალი პოლიტიკური სახელმწიფოების მერე მისი დაშლის შემდეგ ახალი პოლიტიკური სახელმწიფოების წარმოქმნის საფუძველი ნაწყვეტი ახალი ქართლის ცხოვრებიდან ზურაბ ერისთავი მოურავი გიორგი საყაძე რაღაც კარგი მოდი აქ შევჩერდები და შემდეგში ხოდა ტექსტი რახან ესეთია ამ შეკითხვებს პასუხებს ვეცდები ამოგიწეროთ მაშინ და ისე ჩავაგდო იმიტომ რომ ახლა ასე 4 ტესტს ნამდვილად ვერ გავაკეთებ და მე მგონი ეს ადგილს მანამდე შეგიძლიათ პირველმა ორმა ვარიანტმა ისარგებლოთ ამ ბედნიერებით რომ პასუხები გაქვთ ვისაც არ ქონათ და არ იცოდით